განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ბაკურიანის ახალგაზრდულ ბანაკში აფხაზეთიდან დროებით დევნილ მოსწავლეებს შეხვდნენ. გივი მიქანაძემ ქვეყნის განვითარებაში მომავალი თაობის როლზე ისაუბრა და განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა ახალგაზრდული ბანაკების მნიშვნელობაზე. ახალგაზრდებს მიმართეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის მოადგილემ. ჩვენი მიზანი არის რომ კიდევ უფრო გავაფართოვოთ არეალი და შესაძლებლობები. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის საგანმანათლებლო შემეცნებითი აქტივობები, რომელიც ამ 8 დღის განმავლობაში მათ უტარდებოდათ და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ იყო სპეციფიური აქტივობები, რომელიც მათში ლიდერობის უნარების გამოვლინებას და განვითარებას უწყობდა ხელს. ბაკურიანში დავხურეთ ბანაკი, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ დევნილი ახალგაზრდები. მე მიხარია მათ ჩართულობა ასეთ ბანაკებში, სადაც ისინი ეუფლებიან ისეთ მნიშვნელოვან უნარ-ჩვევებს, ლიდერულ თვისებებს, რაც საომავლოდ მათ გამოადგებათ. მათ ყველაზე კარგად იციან მშვიდობის ფასი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალგაზრდები უნიშნულოვანეს როლს ითამაშებენ ნდობის აღდგენასა და შერიგებაში. ჩვენ გვიტარდებოდა სახალხო აქტივობები, როგორც სპორტული, ასევე სამაგიდო თამაშებსაც თამაშობდით, ვიღებდით მცირედ ფილმებს და შეგვძინა ამ ბანაკმა უმთავრესი ერთმანეთი.